Ნინო ბურჯანაძეს დამარცხების შეეშინდა დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის გადაწყვეტილება ქართული ოცნების თავმჯდომარე მანანა კობახიძემ ასე შეაფასა. კობახიძის თქმით, ბურჯანაძე ხმებს ყველაზე ძლიერ ოპოზიციურ ძალას წართმევდა, რაც ამ ეტაპზე გაუმართლებელი იქნებოდა. Როგორც ცნობილია, ბურჯანაძემ დახლა მოისმინეთ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობაზე უარი ცოტა ხნის წინ განაცხადა. Აუდიტის სამსახური ცოტა გაუგებარია. Რა თქმა უნდა, ისინი ძალიან კარგად იაზრებენ იმას, რომ დღეს რეალურად, ასე ვთქვათ, ყველაზე ძლიერი და ყველაზე სოლიდური ოპოზიციური ძალა ეს გახლავთ ქართული ოცნება, კოალიცია ქართული ოცნება, რომელიც ბლოკად ჩამოყალიბდება და რომელსაც აქვს რეალური შანსი გამარჯვების და სულ მალე ოქტომბერში ჩვენ ამას ყველა ნახავთ. ჩვენ არ დაუშვებთ, რა თქმა უნდა, იმას, რომ ხელისუფლებამ ჩვენი ხმები მოიპაროს, არჩევნები გააყალბოს და კიდევ მრავალი წლით ეს ქვეყანა დატოვოს იმ მდგომარეობაში, რაშიც არის.